როგორ განვითარდება მოვლენები ბატონ ნიკამელიას თან დაკავშირებით, ეს დამოკიდებული არის პრინციპში მხოლოდ მასზე, რა გააცხადებას მიიღებს. მე მაინც რჩება იმედი და ესეთი განცდა, რომ ის დაიცავს კანონს და შეასრულებს კანონის მოთხოვნებს. თუმცა მან უკვე აღნიშნა, რომ არ აპირებს გირაოს გადახდას და სავარაუდოდ დადგება ეს მანდატის მოხსნის საკითხი დღის წესრიგში. ასეთ შემთხვევაში როგორ იქნება? გადაწყვეტილება შეიძლება იყოს ერთადერთი, რომელიც იქნება მიღებული, ის გადაწყვეტილება, რომელიც იქნება კანონიერი და რომელიც იქნება სამართლიანი. სხვა არჩევანი და რაღაცა პოლიტიკური შემადგენლები გვერდზე უნდა გადავდოთ. იყო მოსაზრებები, რომ არავინ არ მიიღოს გადაწყვეტილება არც სასამართლომ, არც პარლამენტმა, რომელიც დაძაბავს პოლიტიკურ ვითარებას. რეალობა ისეთი არის, რომ პარლამენტმა და სასამართლომაც უნდა მიიღოს კანონიერი და სამართლიანი გადაწყვეტილება. ეს არის ერთ-ერთი გზა. კონკრეტულად რაში იქნება გამოხატული ეს ნაბიჯები, ამას დრო გვაჩვენებს. თუმცა ხაზს უსვამ, რომ იმედს ვიტოვებ, რომ არ მივა რაღაც რადიკალურ გადაწყვეტილებამდე საქმე. შეიძლება ჭადრაკის თამაშის დროს ეს სწორი ტაქტიკა იყოს, რომ კომენტარებში გავაკეთო ესე, მაგრამ მე ვთქვი ის, რასაც ფულსფელად ფიქრობდი და რაც გაგიზიარეთ. კარგი, ამ თემაზე უნდა ვკითხოთ. აუცილებლად გუშინ ჰქონდა ბატონ ნიკამელიას ბრიფინგი, სადაც მან საკმაოდ ჯუდად აღნიშნა, რომ ის არაპირებს თანხის გადახდას და მეტიც ფიქრობს, რომ თუ ეს თანხა იქნება გადახდილი, შესაძლოა იყოს პროვოცირებული ხელისუფლების მხრიდან. მსგავს ბრალდებას როგორ უპასუხებთ და რამდენად, როგორ განვითარდება მომავალში სიტყვით ის, თუ არ გადაიხდება? მე ვაცნობიერებ საზოგადოებას მაღალ ინტერესს ამ საკითხთან დაკავშირებით, რახან თქვენ ამ კითხვებს სვამთ, განმეორებით ერთ-ერთი ეგვე თემებზე, ესე იგი თვლით, რომ საზოგადოება საინტერესებს. თუმცა ის, რაც მე ვთქვი, ვშიშობ, რომ რაღაც მნიშვნელოვანს ვერაფერს დავამატებ.